ერთხელ ქუთაისში ქონდა კონცერტი, კიდევ მოდიოდით, თითოლობა იყო და მატარებელი გაჩერდა წიფის გვირაბთან. და ქალი ამოვიდა, რომელიც ხაშურში მიდიოდა და გვიცნო. შავებში იყო ქალი, თქვენ შემოგევლეთ კაც. რა არა ჩეულებრივი კვარტე, ტელევიზორში რომ დავინახო, საჭიდაოს რომ უკრავ. რა კარგად უკრავს, ერთი სული მაგ კიდე შემ სული კოსმოსი, შემოდი, შემი ოხერი ქმარი და გადერთი ერთი მაგათი სირისტიანი და გადამირთავს იმას. სწავლობდი ცენტრალურ მუსიკალურ სკოლაში პროფესორ ლევან შიუკაშვილთან. Ну вот თბილისში აწლედი დავამთავრე აქ და მე წავედი მოსკოვის კონსერვატორიაში ჩავარე პროფესორ კნუშევიცკისთან. Ну მე ბავშვობიდან кайს მე მქონდა მამღერებდე ბურმარილებზე ესეთი წვრილი ხმა მქონდა. მიგვაბარეს ცოტა შაინდეს და ასე დაიწყე ვიოლინოზე დაგვრა. თამაზი სხვათაშორის ცოტასთან სწავლობდა. თამასაც ვერ ვიტანდი ბავშვობიდან, იმიტომ რომ მაგალითად ცო თამაზი მოყავდა. Тамази იყო ძალიან ფრიადოსანი ისეთი. Ты რომ გითხოთ ახლა რომ ძალიან ბეჯიტი ვიყავი, ვერ ვიტყვი. Кучаში ფეგბურთის თამაში მერჩივნა ყველაფერს. ყოველი გაკვეთილი იყო წამება ჩემთვის რა. მე უფრო ისეთი ვიყავი და ცოტა. სადღაც უკვე 15-16 წლის ასაკში გადავწყვიტე რა, ალბათ მე ვიოლინო გავხდები. კურიოზული შემთხვევა იყო ჩემს მათემატიკის მასწავლებელთან დაკავშირებით. მეკითხება რომ ახლა როგორ არის შენი მომავალი სამე, სად მიდიხარ უნივერსიტეტში თუ გპიშიო და მე ვთქვი რა კონსერვატორიაში ვიოლინოზე უნდა დააგრო და ესე შევხედე და რა არა ახლა ნუ რა ქორწილში ან იმაში პანაშვიდზე უნდა დააგრო. Thank you.
настолько они пластичные, настолько они гибкие, настолько они сразу воспринимают. Это колоссальное качество вообще квартет, потому что это очень редко бывает. А их ухахули царихла. Бабу вас утра бичи харо. Чем ты сисини се бичи бадарчен, им лама саоцрат симпатиур. Им дахвецил интеллигенте батицит. Пкера цой сканстаку требули, акт эмоции бицой сет лама зиак. Пайс там ахасиятевели тусе бебе ам квартет, тус цел деба абсолютурат. Ყველა ეპოქაზე, ყველა სტილზე და ყველა კომპოზიტორზე მე მაქვედელობაში გემოვნება. 4 უმაღლესი რანგის პროფესიონალი. 4 ძალიან კაფიოდ გამოხატული ინდივიდუალობის მქონე მუსიკოსი. 4 სრულიად განსხვავებული ხასიათის პიროვნება და ხასიათი ადამიანური და ერთი არაჩვეულებრივი მუსიკალური კოლექტივი. Сухан Синцадзис სახელობის ეროვნულ სიმებიან კვარტეტი, კონსტანტინე ვარდელის, თამას ბათიაშვილის, ნოდარ ჟანიას, ოთარ ჩუბინიშვილის შემადგენლობით. საქართველოში სახელმწიფო კვარტეტი ჩვენამდე იყო ბატონი ბორიაჭი აურელის ეგალიშვილის, ხატიაშვილის და ბარნამბიშვილის შემადგენლობით. იქამდე კიდევ ჩელოზე ბატონი სულხან ცინცაძე უკრავდა, თლაც ახალგაზრდა როცა იყო. Ну, შემდეგ თაობათა ცვლა მოხდა 76 წელში და აი გიორგი ბარნამბიშვილმა ვიოლონჩელისტმა გოტე მოიწვია ერთ-ორჯერ გასტროლებზე და უთხრა რომ აიო შენ უფრო კარგად იცნობო და მოკრიბე, შეკრიბე ხალხიო და მოდი დავჯე და მე დაგიკრავთ ვიოლონჩელზეო. Да, გოტე მოვიდა ჩემთან, მითხრა. Нодари машин აი ახალი გადასული იყო ალძე. არ იყო მაშინ ის ალტისტები, ისეთი სოლო ალტისტები და ის ამიტომ საჭირო იყო ისეთი დონის ალტისტი, როგორიც იყო მევიოლინე თამაზი, როგორიც იყო კოტიკო. დასხდნენ კოტე ვარდელი, თამაზ ბათიაშვილი, ნოდარ ჟვანია და თვით მაესტრო ბიჭიკო ბარნაბიშვილი. მაგრამ ისიც რა ბიჭიკო ავანტყოფობდა, გულიაც უხებდა. აი მაში მოგზაურობაში ცოტა უჭირდა. ასე ნელ-ნელა მოვიდა ის იმამდე რომ მე უნდა დავანებო. გიორგი ბარნაბიშვილი ძალიან ჭკვიანი კაცი იყო და იცოდა რასაც აკეთებდა. მან აი ეს ჩვენი სამეული რომ დამკვიდრდა, მე თქვა რომ ეხლა აი მოიყვანეთ ვინც გინდათ, რომ თქვენ ხელა რო იყოს. სულხანმა გითხრა რომ თქვენ თუ გინდათ რომ კვარტეტი იყოს სრული, უნდა აიყვანოთ ოთარ ჩუბინიშვილი. 72 წლიდან მე ჩამოველი მაშინ თბილისში და ნუ ეს ბედნიერება ამხდა წილად რომ შემთხვევით სულხან ცინცაძე მომისმენა და გინა თუ არა უნდა დაჯდე კვარტეტში. აი პუცლი როა ხო იცი იცი ჩაჯდა ამ კვარტეტში რომ არაჩვეულებრივი. წინვალეთ ჩაჯდა ამ შემოტილობაში და აი რამდენი წელია უკვე ერთად მოკრა. აი ბარნაბიშვილს უთხრა დიდი მადლობა უდიდეს პიროვნებას ვინც აი ეს შექმნა ეს ორგანიზმი ცით ეს ხო ისე არ ხდება. ჩვენ რაღაცა ესე უცბად გამოვჩდით აი ამ სარბიელზე. ძალიან ინტენსიური შრომა ქონდა კვარტეტში. ჩამოვიყანეთ ბატონი როსტისლავ დუბინსკი, დიდი კვარტეტისტი, ბოროდინის კვარტეტის პირველი მევიოლინე. Ну, იმან ბევრი რაღაც გვასწავლა. მთელი ბეთჰოვენის კვარტეტები გავიარეთ. Ну, დიდი სკოლა იყო ჩვენთვის. როსტისლავ დუბინსკიმ საერთოდ ერთი ბიძგი რომ მოგცა, იმ ბიძგით მოვდივარ დღემდე. რა თქმა უნდა, ესეთი, ну, უკვე საქვეყნო შეიძლება ასე აღიარება, ეს უკვე მოგვიანებით, როდესაც ოთარისთან ერთად რამდენიმე პროგრამა მომამზადეთ და 1972 წლის ოქტომბერში ბუდაპეშტში გამართულ საერთაშორისო კონკურსზე მივიღეთ მეორე პრემია და სპეციალური პრიზი უნგრული მუსიკის საუკეთესო შესრულებისთვის.
ხშირად ჩვენ ისეთ ისე უტოლდებით, გონია რომ ეს ჩვენია და ამიტომაც გვეპატიება მათთან ვიყოთ შენობით. მე მგონი ასეთ მუსიკოსებთან ჩვენ თქვენობით უნდა ვიყო, იმიტომ მათ აჩუქე საქართველოს უშველებელი დაუტოვეს. ჯერ კიდევ აგძელებენ შემოქმედებას, მაგრამ ის რაც გააკეთეს, ეს არის საგანძური. წამოვიდა ბევრი კვარტეტები. სულხან-სინცაძე მანამდე დაწერდა, მაგრამ მეხუთე კვარტეტის შემდეგ უკვე მეექვსედან დაწყებული 12 კვარტეტი ჩვენ დაუკარით. Ну, მე ვთვლი რომ საბჭოთა კავშირში იყო შოსტაკოვიჩი და მე ცინცაძე მოდიოდა. ცინცაძე ხო, ცინცაძე რომელმაც დატოვა ეს შედევრები, ეს საოცრება რაღაც. სულხან-სინცაძეს სხვა რო არაფერი არ დაეწერა, ეს ძეგლი დაიდგა მანამ ცხოვრებაში აი ამ მუსიკით. Да ну миниатюрებზე უკვე სულხან-სინცაძის არაფერს არ ვამბობ. ხანდახან იყო რაღაცეები აი როცა ჩვენსაც ვამბობდით სულხანის თავისას აწვევოდა, მაგრამ ერთმანეთზე ძალიან გვიყვარდა. რაღაცა ხერხებს სახში მოიგონებდა, მოვიდოდა, აბა ნახოთ ეს როგორ გამოდის და ისაკი და ოთარჩიშვილმა ისეთ რაღაცები აჩვენა, რომ გაგიჟდა კაცი. მასთან მუშაობა საოცარი იყო, აი ყველა შენიშნას იღებდა როგორ აბსოლუტურად ეგრევე თუ მოეწონებდა იქე შლიდა ამას და მოსწონდა. სამტრედიაში რო ვიყავით, ეს მართლა კარგი იყო. კარგ დროს ვატარებდით ყოველთვის და მეგობრულად რაღაცა და მოვედით კონცერტზე, დააჯექით, ხედავ სულხანის ის იქ მთელი მთავრობა იმათი სამტრედიის ეს დივნები რაღაცა და სულხანი დაჭიმული გრიმასა ისეთი ამ კაცრი ზედარ მიყურებს კაცოთა ნერვები ამეშალა და ნუ ვუკრავთ ერთი დაუკარით მე დარბაზის სავსე და მოვიდა დრო უნდა შევასრულოთ ტიბეტური ჩინური მუსიკა ეს პენტატონიკა არის და ზათარი კვარტეტი და მე შევხედე იმას სულხანს მე თქვი სულხან ჩაო ნაო და იქიდან სულხანი ნაოსაო და ჩვენ ტერორი და დავიწყეთ ეს დაამთავრეთ. Ну, ჩუბინიშვილი იწვა. როგორ დაუკრა მე აზერე ვარ, იმიტომ არ შეუძლია. მაგას ესა მე მაგალითად შემიძლია ვიშაკიროს სცენაზე და სერიოზულად ვიჯდე. იმას არ შეუძლია. სულხანმა განიშნა ევა ძალიან კარგად გვიპასუხა. უდიდესი წვლილი მიუძღვით საქართველოსში საკვარტეტო მუსიკის პოპულარიზაციაში და განვითარებაში. ვინაიდან ხშირ შემთხვევაში თვითონ იყვნენ შტაგონების წყარო ბევრი ქართველი კომპოზიტორისათვის, მათთვის იწერებოდა შესანიშნავი კვარტეტები. შეიქმნა ბიბლიოთეკა, რომელიც გარკვეული რაოდენობის ნაწარმოებებს მოიცავს და ეს უკვე არის
ქართული საკვარტეტო მუსიკის საგანძური. სერიოზულად მემზადებოდით ზე პროგრამას ჰაიდნი, ბეთჰოვენი, ბარტოკი, შოსტაკოვიჩი, მაგრამ აი ბოლოს დააუკრავდე ხოლმე ქართულ მუსიკას, ეს იყო საოცრებ ფერვერკი იყო და ესე იგი ფაქტურად ყველაზე დიდ წარმატებას აღწევდით ამ ქართული მუსიკით. სულხანასიძეს ყველა კვარტეტები ჩვენ შევასრულეთ. აი ახლა სულხანასიძე უფრო დავაფასებ საოცარი მუსიკა, აი საცაა უკრავთ მაგის კვარტეტებს, ისეთი დიდი. აი ახლა უფრო ჟღერს. ხოთაშვილის საზღვარგარეთ ძალიან კარგად ღებულობენ ნასიძესაც. თემო ბაკურაძემ გვინც უნდა ერთი კვარტეტი. ნოდარ გაბუნიას კვარტეტები. აგია ყანჩელის კვარტეტი, რომელიც პირველად რომელიმე ამერიკელებმა შეასრულეს ეს კრონოს კვარტეტმა. ო, ერთ-ერთი პირველი, რომელიც სტუდენტობის დროს დაუკარეთ და უნდა გითხრათ, რომ მაშინ შოსტაკოვიჩი იჯდა კომპოზიტორთა გამოცდაზე, თავმჯდომარე იყო შოსტაკოვიჩი და ჩვენ ნუგზარ ვაწაძის კვარტეტი დაუკარეთ იქ. ვაჟა აზარაშვილი, ნიჭიერი კაცი. Ну, რა თქმა უნდა, წინვალე კომპოზიტორი, გენიოსი სოსო ბარდანაშვილი. მე დაუწერე მათ მეორე კვარტეტი, ჯერ არ შეუსრულებია. ძალიან ძნელად წერს. ისეთი წვალება სანამ ისწავლი სოსოს კვარტეტს. სიცოცხლეს გადაიფრა. სოსო ყოველთვის რაღაც სიურპრიზებს აკეთებს და დაწერა ნაწარმოები კვარტეტისთვის და ქართული დოლისთვის. ახალგაზრდობაში დავწერე ერთი კვარტეტი, რომელიც თხოვე, რომ შეესრულებინათ. ხო, ბატონის კვარტეტი ჩავწერეთ, ხო. გაერთული კვარტეტი იყო, ეს ბატონი ჯანო დაგვიჯდა, გვიდირიჟორა და ერთ საათში ჩავწერეთ უცებ. როგორი ხელები ქონა, მაშინ ვიგრძენი, რომ რა მაგასთან დაკვრა საერთოდ ისეთი იული, აი ხელები რას ნიშნავს. შემდეგ მე რომ მივიღე ჩანაწერი, ეს უკვე ჩემთვის იყო ძალიან დიდი რაღაცა საჩუქარი და სურპრიზი, როგორ შეასრულეს ეს ნაწარმოება. ელი საბჭოთა კავშირი გვაქვს მოვლილი და რამდენჯერმე. Ну, საკმაოდ ბევრს დავდიოდით. ქვეყანას ვერ ხედავდით. იმიტომ რომ ჩადიხარ, ამოალაგებ ფრაქს, კონცერტი, მე მეორე დღეს მიდიხარ სხვაგან. იმ დროს რასაკვირველია, თუ ლაურეატი არ გახდებოდი, სასაცილო იყო რა. დაკეტილი ქონდა ყოველგვარი ზადა. რაღაცა პატარა ქალაქი იყო, იქ უნდა დაგვეკრა. პატარა დარბაზიო გაგვაფრთხილეს. აპტეხე მე რომ მოდი და დაუკრა ფრაგებში. უხერხულია ვეღნები, უხერხულია, როგორც იქნა მივაღწიე ამ და ყველამ ჩავიცვით ეს ფრაგები და ავტობუსით, მაგრამ ავტობუსი იყო რაღაცა. არც ერთი ფანჯარა არ ქონდა მაგ შუშა. მივედით რაღაც დიდ შენობასთან. ნუ შენობა არის ახლა და ავედით, ავედით, ვეძებთ ახლა გონია რომ დარბაზში შეგვიყვანენ და შეგვიყვანეს წითელ ოთახში, კუთხეში იყო ლენინის ბიუსტი პატარა თავი. ბიუსტის წინ სამკერდე ნიშნები ეყარა, თობა ვიღაცა აგროვებ და ესე წითელი ისა. ხალხი არ არის. Ну, ჩვენ ფრაგებში ვართ. ოთახი არის, ну, ძალიან პატარა ოთახი იყო რა.
უცბად იღება კარები და შემოპოვა პატარა ბავში 4-ით. არიწოდა სიარული, ვა, გავგიჟდი. ვიღაცა ხალი შემოვარდა ხალათში, ჯუსტებში. ვა, გადავიდეთ. მე რო სპორტულ მაში ვიღაც კაცი და სულ იყო 7 კაცი, აკეთა ბავშვები, ხალები და დაკვრის დროს დაბობღავდნენ ეს დადიოდნენ ეს ბავშვები ჩვენ კიდე და ჩვენ ფრაკებში შუა ოთახში მოვიდა ერთი 10 ქართველი და ქართულად დაგვიწვა ლაპარაკი. ნუ ხელას მიხვდით რომ ეგრელია. ხო და ძალიან გთხოვთ რა აი როგორ ძმებს ისე გთხოვთ მე სასწავლებელში მიმყავს კულტურული ცხოვრებაო და ჩემი ბავშვებისთვის სასწავლებლისთვის დაუკრათოთო. კარგი ავტობუს მოგართმეთ ყველაფერი და ჩვენც გითხარი რა დასაქმე ქონდა ახლა იმ ბოროშილოვგრადში და ახლა ლიპეცკი ქვია თუ ლუგანსკი არაფერი სანახავი არ იყო და დავსხედით წავედით დავდექით სცენაზე დავაწყეთ ულდები დავსხედით შემოვიდა ხალხი სიჩუმეა რაღაც ისეთი და ახლა კოტე და ნუდარი პროფილით ზიან და ისინი ვერ ხედავენ და მე და ოთარი მაინც ესე უყურებ დარბაზს და რაღაცა რო დაუკარით უცებ დავინახეთ რომ რაღაც ეს ბავშვები რაღაც ხელებით ერთმანეთს ანიშნებენ. ჯერ ვიფიქრე რა ზდილობიანები არიან რომ ხმარობენ. კოტი კომისე ჩუმად მეთხრა ნახე რა კონტაქტიაო. თურმე ყორმონჯები ყოფილა. და ამარ ღონისძიებაში ჩაეთვა და შე წარმოგიდგენია. როგორ აიცი შეყვარებული როგორ იყო იცი შეყვარებული და არის შეყვარებული ცოლები ეჭვიანობდნენ ინსტრუმენტებს მეტყვი ყოველთვის ამბობდა ინსტრუმენტი უფრო მიყვარს ვიდრე ჩემი ცოლები ესე ამბობდა სულ და დღესაც ესე ამბობს აი გიას კვარტეტს რო წერდით ეს ბნელი პერიოდი რო იყო რაღაცებს მოგონდა აი ეს ინსტრუმენტი და რევოლვერით დამადგნენ მირტყეს თავში მე ვიროდი რომ ვერ გაყიდი ამ ინსტრუმენტს. რა მოხდა? რა მოხდა? ეს ხელებში ჩარტმული ეს იარაღი, ეს თავი გახეთქილი. კოტი-კოტი ის ინსტრუმენტი მომპარეთ. Ну, ვიპოვეს. მე ძალიან ცუძღეში იყო, დაშლილი იყო ინსტრუმენტი, იმიტომ რომ სადღაც მალავდნენ იმას. მე ვიყავი ინგლისში, ლონდონში, იქ ცნობილი ხელოსანია, ბირი გვარად. რომ ნახა იტირა. იმიტომ რომ ჩვენო ვეძებდით მაგ ინსტრუმენტს და დავკარგეთ. გვარნერი დელ ჯიესო. ეს არის იშვიათი ინსტრუმენტი. აღარ იყო ჩვენი ხელოვნება საჭირო. არავის არ სჭირდებოდა ეს ამბავი. ერთი ომი იყო თბილისში. მოუვალი მდგომარეობის გამო წავედით ლიანას დაპატიჟებით გერმანიაში და ჩავჯექით ჩვენ ისევე ჩვენ ქართულ ორკესტრში.
გერმანიაში, აი თვითონ ინგოლშტადში, ნუ ყველა გიცნობდა, ყველა გიჟდებოდა ჩვენზე და ვერ წარმოუდგენიათ ქართველს რო გაიგონები, გონიათ რომ მე ვიოლი მუსიკოსია. Ну გადავარჩინეთ ჩვენ კვარტეტი, რომ წავედით ლიანა ისაკაძეს დაგვეხმარა მაგაში და იქ ლიანა ისაკაძეს ვეხმარებოდით კამერული ორკესტრი და თანაც ჩვენი გასტროლები იყო. Ჩვენ სულ უკრავდით საქართველოში კონცერტებს. აი ის 14 წელი, რომელიც ითვლება, რომ ჩვენ ემიგრაციაში ვიყავით, ჩვენ შემოქმედებითად საქართველოსთან არ დაგვიკარგია კონტაქტი. ძალიან კარგად. ჩვენ ისეთ რაიონებში უკრავდით, სადაც ადრე არ დაგვიკრავს და ფეხი არ მიუდგა არც ერთ კლასიკურ მუსიკოს, მაგალითად ახალციხეში, სადაც გზა არ იყო, ჩვენ ათლე არ იყო, არაფერი არ იყო. ეს კლასიკური მუსიკა ხო ადამიანში რაღაც არაჩვეულებრივ თვისებებს არ მითარებს, არაჩვეულებრივ ადამიანი, რომელიც ბავშვობიდან მაგალითად ყოველდღე მოცარტს და რაღაც ეგეთ დიდებულ კომპოზიტორებს ისმენს, ის უფრო კაი ადამიანი გამოდის ალბათ, მგონი. უფრო კაი თვისებები აქვს, მგონი და იხვეწება რაღაცნაირად. არ დამავიწყდება ისეთი კაი კონცერტი კონდერტ ჩაქრა სინათლე. და ბავშვები ამოვარდნენ სანთლებით. ესე დავამთავრეთ ბეთჰოვენის კვარტეტს უკრავდით. ხარაგაუში მე აი გულახტილა ნოდარი შემხედო რა დაგემართავ, სრემლები წამოვიდა, ბავშვები მოვიდნენ და გეუბნებოდნენ ჩვენს გვინდა ვიოლინოზე დაკვრაო და ინსტრუმენტები აღარა გვაქვს. ყველაფერი დაინგრა მაშინ, ხო იცით როგორ იყო ყველაფერი. მე არ ვიცი, შეიძლება ვიღაცამ შეშას კი შეუკეთ ალბათ ეს პატარა ვიოლინო. თარმა ვერ გაუძლო და წამოვიდა ადრე. ბიჭე, მე თამაზე, მე კოტიკო და მეც აგერ ახლა ისევ ერთად. Ну, 4 წელი გავძელი მე, იმიტომ რომ ну, მე მაინც ვთვლი რომ ადამიანმა თავის ქვეყანაში უნდა იყოს. არა, ბალაჟამიე. ის მე მინდოდა ცხოვრება თბილისში. აი 10 წელი ვიცხოვრე გერმანიაში ახლა და ყოველდღე ვნატრულობდი როდის ვიქნება ჩემი თბილისი. აი აქ რო ჩამოველი თბილისში, აი მაშინ მოვკიდე ამ კამერულ სტუდენტებს ხელი და კამერულ და მაშინ მაინც მე ვთვლი რომ აი ეს ყველაზე ინტენსიური იყო და ჩვენი პროდუქტიული ჩემ მიერ გაკეთებული სამუშაო. და იმის შემდეგ ძალიან შემიყვარდა ეს პედაგოგიური მოღვაწეობა. კვარტეტის თითოეული წევრი გახლავთ კონსერვატორიის პროფესორი და ძალიან აქტიურ შემოქმედებით
ცხოვრებასთან ერთად ეწევიან პედაგოგიურ მოღვაწეობას, ძალიან წარმატებულ მოღვაწეობას. ის რომ არიან პროფესორები, ის რომ არიან ადამიანები, რომელთა თვითონ სიტყვაც კი როგორც უდიდესი მეტრების არის უმნიშვნელოვანესი არამხოლოდ ახალგაზრდებისთვის, არამედ ყველა სხვა მუსიკოსისთვის ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მეტად სამაყო ჩემთვის, რომ ეს ოთხი ადამიანი იმ ორგანიზაციაში მუშაობს, რომელსაც მე ხელმძღვანელობ და ეს არის ეროვნული მუსიკალური ცენტრი. ახალგაზრდება მათგან მაგალითი უნდა აიღონ არა მარტო შემოქმედებაში, არამედ ადამიანურ ურთიერთობებშიც. და ეს იქნება ძალიან კარგი. ამ ხელა გამოცდილება. ეხლა ეს ყველაფერი გვინდა ჩვენ რომ გადავცეთ ჩვენ სტუდენტებს. აბა სად ხوار წავიღებ არა? მე ძალიან მიყვარს ჩემი სტუდენტები, იმიტომ რომ სულით დიდრები არიან. მუსიკოსი ხო იცის რომ ვერ ფულს ვერ გააკეთებს, ამით ვერ იცხოვრებს ისე როგორც საჭიროა და ესა და მაინც უკრავს რა, მაინც მოდის გაკვეთილზე და სწავლობს ამ გამებს, ამ ბახს, ამ მოცარტს და აიმიტომ მე პატივსაცემ და ძალიან ძალიან მიყვარს ჩემი სტუდენტები. ბევრს აქვს ისეთი მონაცემები, რომ აი ეს რაღაცა იმეც მიგვიძებს მე, რომ და ძალიან ბევრი სტუდენტი, რომელიც მაგალითად ჩემთან სწავლობენ, ბევრი რაღაცა გაიარეს. Ну, უმეტესობა აღარა ცხოვრობს აქ. ზოგი ინგლისია, ზოგი შვეიცარიაში, იპოვნეს თავის გზა. Ну, რა თქმა უნდა, დაგვეფანდა ახლა სამი ადამიანი გერმანიაში წავიდა სასწავლებლად. ევროპაში ეს ძალიან ფასობს, ეს კამერული მუსიკა, ძალიან ფასობს, იმიტომ რომ ეგენი თვლიან, რომ ეს არის უმაღლესი მწვერვალი მუსიცირების და საერთოდ. ფესტივალს დავარქვით სტუმრად კვარტეტთან და ამ სათაურში არის ძირითადი ფორმულა თვითონ ფესტივალის, რომ ადამიანები, რომლებიც მონაწილეობენ, ქართველები თუ უცხოელები და უმეტესად მათთან შედარებით გაცილებით ახალგაზრდები, მათ მასპინძლობს კვარტეტის სცენაზე. სავიცკისთან, ბუნიათიშვილთან, გვეტაძე ნინო არაჩვეულებრივი, ლევან ცხადაძესთან, ძალიან ბევრთან აგვაქვს დაკრული, ტაკიძესთან, ანისთან. ამას სიამოვნებით ვაკეთებ, იმიტომ რომ ეგ არის ყველაზე უფრო ჩვენთვის ესე იგი მასტიმულირებელი, ეს მოტივაცია, როდესაც ახალგაზრდებთან უკრავ და ალბათ იმათთვისაც ჩვენთან დაგვრა, იმიტომ რომ აი ეს ჩვენ გამოცდილებით იმათი ჩვენი გამოცდილება და მათი ენთუზიაზმი ერთად იძლევა კარგ შედეგს. რა მე ესე მგონია. Ну, კი, ბევრ ადგილზე დაგვიყრია ჩვენ, საერთოდ ბევრი კონცერტები ქონია, მაგრამ ჩემთვის მაინც ახლა ყველა ეს ელაპარაკოს ქართული თბილისის საზოგადოება რომ არის, ну, ყველაზე რთული აქ არის დაგვრა, რასაკვირველია, ყველაზე დიდი ღელვა აქ არის. მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყოდი, რომ მაგალითად გერმანიაში როითვლება, რომ ძალიან
ესეთი დახვეწილი პუბლიკა. მე მგონი უფრო დისციპლინირებული არიან ეგ ხალხი. ძალიან ჩუმად უყვართ ჯდომა. ხანდახან კონტაქტი არ იგრძნობა მათ. აი ჩუსი ჩუმია რაღაცა და უკვე გუნებაც გეკარგება ისეთ. აი რაღაცა შრიალი არის, ნიჭიერი შრიალი საქართველოს ხომ რა მართლა მომწონს. საერთოდ საქართველოსში ყველაზე უფრო ვღელავთ. რაღაცა ძალიან მომთხოვნი მსმენელია, ცოდნე. სვენელია და რაღაცა და ამ დროს დიდ სიამოვნებასაც ვიღებ რა. ჩვენ ყველანი ვამბობთ, რომ ჩვენ სადღაც გაგვიმართლა. გაგვიმართლა აუცილებლად, გაგვიმართლა რომ ერთმანეთი მომნახეთ, გაგვიმართლა რომ კვარტეტში დავსვენით და გაგვიმართლა იმაში, რომ არასდროს ჩვენს კვარტეტი ხო ადამიანები ვართ, ყოველას თავის ხასიათი აქვს, ხანდახან ერთი აურევდა ხოლმე და სხვები დააშოშმინებდნენ. ან პირიქით, სამი აურევდა და ის ერთი დაგვაშოშმინებდა. ოთხივეს ერთად არ გვიჩხუბია. ორი ჩხუბობს, ორი ვაშველებს. აი ესეთი. იყო ეგეთი ბუდაპეშტის ძველი ბუდაპეშტის 20-იან წლებში ცნობილი კვარტეტი. Ну, ძალიან ძლიერი მუსიკოსები იყვნენ, მაგრამ გასტროლებზე 4 თვითვრენავი დადიოდნენ. ერთმანეთს ვერ იტანდნენ. მე აქამდე წარმოუდგენელია ჩემთვის 4 კაცი რომ ვერ იტანს როგორ უკრავენ ერთად. წარმოუდგენელია ჩემთვის. Ну, არ ელაპარაკებიან საერთოდ. თავარი არის აი ურთიერთობა ადამიანების და ეს ურთიერთობა რომ სცენაზე იყოს თბილი და აი კეთილი. ხუთი წელია ერთად უკრავთ. 45 წელი ეს არ არის. არც ერთი კვარტეტი ამ დღეს არ ყოფილა. აი 50 წლის იუბილეზე რაღაც უნდა მოვიფიქროთ, რა ვიცი, ნახოთ. აი ეს უკვე იქნება გინესის წიგნში შესატანი, იმიტომ რომ არ არსებობს სოფლიოში არც ერთი კვარტეტი, რომელიც 50 წელი ერთად უკრავდნენ. არ არსებობს. ახლა უკვე მიგრძენით ის
სიტკბო ის რაც აქამდე მოვიმკეთრე. Თუ ხარ მუსიკოსი, თუ გინდა აი რა თქმა უნდა კვარტეტის მეტი არაფერი არ გინდა. შეყვარებული ვარ ჩემი ბიჭების დაკვრაზე, მაგრამ ძალიან მიყვარს კოტიკოს დაკვრა, ოთარის დაკვრა, თამაზის დაკვრა. Машин, ай, ახალგაზრდა რო ვიყავი, შეიძლება უფრო ნაჩქარები იყო რაღაცეები, რაღაც აფორიაკებული რაღაცა. Და ეხლა უფრო დინჯეთ, უფრო აი კლასიკისტვის უფრო მზათა ვარ, მე მგონი.